ანტალიაში სახლი გავყიდეთ. ჩემი ლამაზი სახლი, ძალიან მომენატრება. რა უნდა გჭირდებოდეს სახლიდან, რომელსაც გაყიდი, თუ არა ის ნივთები, რასთანაც გაკავშირებ ძალიან დიდი ემოციური კავშირი და რაც ძვირფასია შენთვის, ხო? ამიტომ გჭირდებოდა სანდო კარგო კომპანია. ჩემი უღლე ჩავიდა, მე ვერ ჩავედი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 9 თვის ფეხმძიმე ვარ და ვერ მოახერხებდი ფიზიკურად და ჩემი უღლე ჩავიდა, ჩალაგა ეს ყველაფერი, გაყიდა სახლი, ბიუროკრატიას მოაბა თავი და მთელი ამები და ერთადერთი რაც მე მევალებოდა იყო კარგო კომპანიის პოვნა. და ვიპოვე კიდევაც კარგო კომპანია, ახლას არ დავასახელებ, იმიტომ რომ გადამაგდო ამ კომპანიამ და ძალიან მინერვიული, ძალიან. მაგრამ ნუ მოახერხე და ვიპოვე ის კომპანია, რომელიც უნდა გითხრათ დღეს. ახლავე ჩაინიშნეთ, დაგეულდებით. დათო კარგო, აი ეს ჩაინიშნეთ. ხალხო, თუ რამეს აგზავნით თურქეთიდან, გადმოდით აი ამ კომპანიასთან. ხალხო, ძალიან კარგია. არა მხოლოდ ის, რომ მოდიან და პროფესიონალურად გიგوارებენ ყველაფერს, არამედ ისიც, რომ 24 შვიდზე გაქვთ კონტაქტი ამ ადამიანთან. მე ყოველ შემთხვევაში ასე მქონდა და ის ამან გააჩინა ძალიან დიდი სანდოობის ფაქტორი, მოკლედ. საქმე ის იყო, რომ კვირა ღამეს ხდება ეს ყველაფერი. კვირა ღამეს მირეკავს ჩემი პირველი კომპანია, რომელმაც გადამაგდო და მეუბნება, რომ ვეღარ მოდის ჩემთან, ორშაბათს უნდა მოსულიყვნენ, ყველაფერი ჩალაგებული იყო, ველოდებოდით. ჩემი უღლე წკიპზე უნდა გამოფრინდეს და ფაქტობრივად მირეკავს კარგი კომპანია, მეც რაღაცა მოხდა და ვეღარ მოვდივართ. მე აღარ მოვყვები იქ რა მოხდა და ასე შემდეგ და კვირა ღამეს 9 საათიდან ვიწყებ ძებნას სხვა კარგი კომპანიების, მივწერე ძალიან ბევრს. და აი რაღაცა ბოლო იმედია ეს კომპანია და შეხედეთ რომ მოსაძე მაქვს მიწერილი, ხო ხედავთ. შემდეგ ვისაუბრეთ გადმომიერება გამდებმა, ამიხსნა ყველაფერი დეტალურად და მითხრა რომ აი ამ წამს ახლა ჩემო დაიკო არ მყავს მე მანქანები, მაგრამ რამენერად მოახერხებ და ვიქირავებ სხვის მანქანას და გამოგიშვებთ და გამოუშვებთ თქვენს მეუღლესთან რომ ჩატვირთ ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. ხალხო, მოაგვარა მართლა ამ ადამიანმა და ორშაბათს დღის მეორე ნახევარში მანქანა იყო უკვე სახლთან, ჩატვირთ ეს ყველაფერი და ეს ხდება ისტანბულიდან ანტალიაში. და მოაგვარეს ეს ყველაფერი, ჩატვირთეს და სამშაბათს უკვე იყო კარგო ისტანბულში. აქედან ჩვენ სულ გვაქვს კომუნიკაცია, ანუ ამ ადამიანთან, ამ დათო კარგოსთან. ეს არის დათო გერმანიშვილი. რო ჩაიტანეს ეს კარგო, აწონეს ჩემს თვალწინ, იმიტომ რომ ონლაინ ჩართვა ქონდა და ვესაუბრებოდი ამ ადამიანს. აწონეს ეს ყველაფერი და მე ვთხოვე, რომ იქნებ რა იცით რა არის რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ნივთებია ჩვენთვის და იქნებ ძალიან ფრთხილად და ფაქიზად მოექცეთ. და ისე გადააკრეს, ისე რა ვიცი ხა რა უნდა უყო იმ კარგოს რომ რამე დაემართოს, ხო? აი ნახეთ თქვენ ვიდეო ნახეთ და ველაფერს დააკრეს სტიკერი, რომ არის fragile, ანუ მსხვრევადი. ხო ხდებით, ანუ რაზე ვსაუბრობ. კვირა ღამეს მომიგوارა, ორშაბათს მოვიდა, სამშაბათს ეს მანქანები წავიდნენ ისტანბულში, აწონეს, ჩალაგეს და ოთხშაბათს უკვე საქართველოში გამომიგზავნეს. მომდევნო კვირის სამშაბათს უკვე კარგო იყო მამაჩემის სახლში, სოფელშიც კი მომიდანეს. და უკვე კარგო იყო საქართველოში, მამაჩემის სახლში და გადმოვტვირთეთ და აი დავისვენე ადამიანმა, აი ამ კომპანიამ. არ დაგაწყვეტ ჩანიშნა, ახლა გულწრფელად გეუბნებით, რომ რეკომენდაციას უწევ. არაფერი არ მიღია მე ამ ვიდეოსგან, ანუ ეს არ არის ფასიანი რეკლამა ან რაღაც მსგავსი. ეს არის გულწრფელი რეკომენდაცია, იმიტომ რომ ადამიანმა მიპასუხა ჯერ ერთი კვირა ღამეს. მეორე და როგორ რა დროს. მეორე თავის მანქანა არ ყავდა და გამოაგზავნა სხვისი მანქანა. მესამე იმდენად სწრაფად მოახერხა ეს ყველაფერი, რომ არ ვიცი სხვები როგორ მოახერხებდნენ. და მეოთხე ქონდა აბსოლუტურად 24 შვიდზე კომუნიკაცია. ანუ არ მქონია მე იმის შეგრძნება, რომ ადამიანი რაღაცა მატყუებს, რაღაც მსგავსი რა. ხო და ძალიან დიდი მადლობა ამ კომპანიას, გულწრფელად. ეს იყო ჩემი გამოცდილება. არ ვიცი თქვენ რა გამოცდილება გაქვთ კარგოსთან დაკავშირებით, მაგრამ აბსოლუტურად გულწრფელად გერჩევთ ამ კომპანიას. ჩაინიშნეთ. ნახვამდის და მადლობა ყურადღებისთვის.